გამარჯობა, მე ანტონი მქვია. ახლა გლდანის მერვე ციხეში ვიმყოფები, პოლიტიკურ საქმეზე. ყველაფერი ბევრად ადრე და აქედან შორს ციმბირის პატარა ქალაქ ბარნაულში დაიწყო. სკოლაში ისტორიის გაკვეთილებზე მხოლოდ საბჭოთა კავშირსა და რუსეთის საგარეო მტრებზე გვიყვებოდნენ. ეცნობოდი ინფორმაციას საბჭოთა კავშირის შესახებ, სადაც ყველა კარგად ცხოვრობდა და მიკვირდა, რატომ სურდა ასე ყველას მისი დაბრუნება. მე ხომ ჩემთვის ახალი სიტყვები გავიგე: რეპრესიები, კგბ, გულაგი, წამება, გადასახლება. ჯერ კიდევ ბავშვს მინდოდა მენახა იმ დროისა და იმ დროინდელი ქმედებების ის მტკიცებულებები, რომლებმაც ჩვენამდე მოაღწიეს. ქალაქის ცენტრში მდებარე ძველი შენობების მისამართები მოვიძიე და მაშინვე ინტერესით იქით გავეშურე, იმ იმედით, რომ ეს მხოლოდ გამოგონილი ზღაპრები იყო. მაგრამ აი ჩემ წინ შავი ფერის მასიური რკინის კარებია, ზედ ამობურცული დიდი წითელი ვარსკვლავებით, საბჭოთა ხელისუფლების ერთ-ერთი სიმბოლოთი. ეს NKVD-ს შენობების ცენტრალური კომპლექსია. მეზობელ ქუჩაზე NKVD-ს ციხეა, რომლის ეზოშიც ღია ცის ქვეშ საკნებია შემორჩენილი, სადაც -30, -40 ტემპერატურისას თოვლსა და წვიმაში პატიმრები ჰყავდათ დამწყდეული. 2014 წელს უკრაინაში მომხდარმა მოვლენებმა დამაინტერესა. ოკუპაციას როგორც ზეიმს ისე გვთავაზობდნენ. პუტინი უკვე განუკურნებლად იყო დაავადებული თავისი პოლიტიკური ამბიციებით. გასაგები გახდა, რომ პრეზიდენტი საკუთარ პოლიტიკურ ოპონენტებს ერთიმეორის მიყოლებით ხოცავდა. მიხაილ ევდოკიმოვის ნაწილებად გაგლეჯილი მერსედესი საკუთარი თვალით ვნახე ბავშვობაში, ავარიის მომენტიდან რამდენიმე წუთში. მიხაილ ევდოკიმოვი კინომსახიობი იყო და სატელევიზიო გადაცემებში მონაწილეობდა. ის თითქმის ყველას უყვარდა თავისი სიკეთის გამო. რთული სათქმელია, დავწერდი თუ არა ამ ტექსტს იქ უფრო ადრე ავარიის მომენტში რომ აღმოჩენილიყავი. 2017 წელს პრეზიდენტის პოსტზე წინასაარჩევნო კამპანიისას ნავალნი თავის გუნდთან ერთად ჩემს ქალაქ ბარნაულსაც ეწვია. ვოლონტიორი ვიყავი და მას მუშაობაში ვეხმარებოდი. ორჯერ ვიყავი დამკვირვებელი არჩევნებზე. დამკვირვებლად იმ სკოლაში მივედი, სადაც ვსწავლობდი. იქ ეს არ გახარებიათ, რადგან იცოდნენ ვისგანაც ვიყავი. მასწავლებლები ხუმრობდნენ, რომ შემდეგ არჩევნებზე მე უკვე კანდიდატი ვიქნებოდი. შესაძლოა ასეც მომხდარიყო ერთ-ერთ არჩევნებზე ხელისუფლების ზეწოლის გამო რუსეთიდან რომ არ წამოვსულიყავი. რუსეთი რაც შეიძლება სწრაფად უნდა დამეტოვებინა. ნავალნის შტაბთან კავშირის გამო სისხლის სამართლის საქმეს მიკერავდნენ. ბარნაულის შტაბის კოორდინატორი უკვე ციხეში იჯდა. მოგვიანებით შტაბის კოორდინატორი ევროპასა და რუსეთს შორის პატიმრების გაცვლაში მოყვა. ამ დროს მე უკვე საქართველოში ვებრძოდი მოსკოვიდან გამოსულ ბორენკას, რომელიც რუსეთის FSB-ს ზედამხედველობით პოლიტიკურ კარიერას იკეთებს და საქართველოს მომავალზე მუშაობს. იმის შემყურე, რაც საქართველოს პარლამენტში ხდებოდა, რა კანონებს იღებდნენ და რაზე მსჯელობდნენ, განზე ვერ გავდგებოდი და სახლში ვერ დავჯდებოდი. დავიწყე სიარული აქციებზე, რომლებიც ბოლო 3 წლის განმავლობაში იმართებოდა. ვუწევდი სამედიცინო დახმარებას, რამდენადაც ეს თავად შემეძლო. ან ვეხმარებოდი ადამიანებს ყველაზე სახიფათო წერტილებიდან სასწრაფო დახმარების მანქანამდე მიყვანაში. 3 დეკემბერს 2024 წელს დილით სახლიდან სამსახურში მიმავალი შავებში ჩაცმულმა 3 პიროვნებამ დამაკავა და მითხრა, რომ ნარკოტიკების შენახვა და გასაღება მედება ბრალად. მე ვუთხარი, რომ ეს შეუძლებელია და კანონსაწინააღმდეგო არაფერი მაქვს. ამის შემდეგ წინააღმდეგობის გაწევის გარეშე ჩავჯექი მანქანაში, ისევ მაყენებდნენ შეურაცხყოფას, რომელსაც ფიზიკური ზეწოლაც დაემატა, კეფაში ჩარტყმისა და ლოყაზე პლასტიკური სამგზავრო ბარათის დარტყმის სახით. მითხრეს პირდაპირ მანქანაშივე გამეხადა ქურთუკი და გადამეცა პოლიციელისთვის დასათვალიერებლად, რაც აქამდე უკვე გააკეთეს. შემდეგ მითხრეს ჩამეცვა ქურთუკი და იქიდან ამოიღეს პაკეტი თეთრი ფხვნილით, რომელიც აქამდე არც კი მინახავს. დაკითხვისას მხოლოდ საპროტესტო აქციებში ჩემი მონაწილეობისა და როლის შესახებ მეკითხებოდნენ. ყველა საბუთი კანონის შესაბამისადაა შევსებული, მაგრამ ფაქტობრივად ყველაფერი სხვაგვარად იყო და თითქოს შანსებიც არაა, როგორც იმ ექსპერტიზაზე, რომლის ჩატარებაც ვითხოვე. პასუხად კი უარის შესახებ დოკუმენტი მივიღე ხელმოსაწერად. მე მჯერა, რომ გამარჯვება ჯერ კიდევ შესაძლებელია. მთავარია არ დავნებდეთ. არ შეიძლება დაუშვათ 100 წლის წინანდელი ისტორიის გამეორება, როდესაც ლევან ღოღობერიძე 1924 წელს დახვრეტებს ხელმძღვანელობდა. საქართველოს ოკუპაცია უნდა შეჩერდეს. თავისუფლება პოლიტპატიმრებს, სოლიდარობა მედიას.